წმინდა ნიკოლოზს ხშირად ისე პოზიციონირებენ ხოლმე, როგორც მკაცრი მქადაგებელი და აპოლოგეტი, რომელიც თითქოს და კაცრად გვასწავლის ჩვენ ქრისტიანობას, მაგრამ ამავდროულად ის არამარტო სიტყვით, არამედ საქმითაც იყო ქრისტიანი მღვდელმთავარი, რადგანაც იგი მოწყალებით აღსავსე იყო და კარგად ხვდებოდა საჭიროებას თავისი მრევლის, თავისი ხალხის წინაშე. ის სიტყვით, საქმით ყოველთვის გვერდში ედგა თავის სამრევლოს და მისი ცხოვრებიდან ეს ძალიან ნათლად არის წარმოჩენილი. დიახ, ეს არის ყველასათვის, მთელი სამყაროსთვის საყვარელი წმინდანი და როგორც უკვე არაერთხელ გავიმეორეთ, ის არის ყოველი ჩვენგანისთვის ნიმუში და მაგალითი მოწყალებისა. აი, უკვე ამდენი საუკუნეა მას მერე გასული, რაც წმინდა ნიკოლოზი მოღვაწეობდა სამყაროში და მის საფლავზე იტალიაში, ქალაქ ბარში მომლოცველები არწყდება წყალობისა და მისგან გამოხატული სიყვარულის მოლოდინში. დღევანდელ დღესასწაულში ალბათ რამოდენიმე აქცენტი უნდა გაკეთდეს. პირველი ის, რომ როდესაც სიხარულია, ალბათ უნდა გაფიქრებდეს, რომ ყველა შეიძლება არ ხარია და შეიძლება ღმერთიც და წმინდა ნიკოლოზი ჩვენგან ელოდება, რომ მოიკითხო ადამიანი, გაახარო ადამიანი. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ წმინდანთან დამოკიდებულებაშიც ყოველთვის მიწიერი ველოდოთ მისგან, ალბათ ესაც არ არის სწორე და მისი თვისება გამცემლობაზე, სხვაზე ზრუნვაზე, ალბათ ესაც რაღაცა ისეთი რამ არის, რაც უნდა ვითხოვოთ დღევანდელი დღისგან, წმინდა ნიკოლოზისგან. და წმინდა ნიკოლოზი გახლავთ დიდი წმინდანი და არამხოლოდ მართლმადებლურ ეკლესიაშია მისი სახელი ცოცხალი და ცნობილი, არამედ მთელ სამყაროში, მთელ ცივილიზებულ სამყაროში, რადგანაც დღემდე მთელი საზოგადოება მსოფლიოსი ცდილობს, რომ იბაძოს წმინდა ნიკოლოზს, თუნდაც ამ ერთი დღით მაინც, დეკემბრის ბოლოს საახალწლოდ, როდესაც ახლოსაა მისი ხსენების დღე, გაუკეთონ ერთმანეთს საჩუქრები, აღასრულონ კეთილი საქმეები, გამოხატონ ერთმანეთის მიმართ სიყვარული. სწორედ ეს დიდ წმინდა ნიკოლოზის დამსახურებაა, მან თავისი ცხოვრება ისე განვლო, რომ დღემდე ხალხისათვის იქცა სამაგალითოდ, მისაბაძად და ჩვენც ვეცადოთ, რომ ვემსგავსოთ მას ჩვენი ცხოვრებით, აღვასრულოთ კეთილი საქმეები, ვიყვარდეს ერთმანეთი და ლოცოს წმინდა ნიკოლოზს მან ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ეკლესია, რადგანაც სწორედ ის გახლავთ ჩვენი ეკლესიის მფარველი წმინდანი. ჩვენ რას ველით მისგან, ანუ მისგან საჩუქარს ველით, როგორც ყოველთვის ველით ხოლმე წმინდანებისაგან საჩუქარს, თუ მისგან მაგალითს ვიღებთ, ვიღებთ მაგალითს, თუ როგორი მოწყალენი უნდა ვიყოთ ყოველი ჩვენგანი. მართლაც ასეა, წმინდა ნიკოლოზი არის მაგალითი და ნიმუში ჩვენთვის იმისა, თუ როგორი მოწყალე უნდა იყოს ადამიანი და აი სწორედ ახალი წლის წინა პერიოდში შემთხვევითი არაა, რომ სწორედ ამ პერიოდში ემთხვევა წმინდა ნიკოლოზის ხსენების დღე და ჩვენ ერთმანეთს საჩუქარს ჩუქნით. სამ სიყვარულის გამოხატულებით ჩვენც ასეთ საჩუქრებს უძღვნით ხოლმე ერთმანეთს და ეს არის ჩვენი ერთგვარი სიყვარულის გამოვლინება წმინდა ნიკოლოზის მიმართ და ერთგვარი სიყვარულისა და პატივისცემის გამოხატულება ერთმანეთის მიმართ. რადგან ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ პირველ რიგში ერთმანეთს ვაფასებდეთ, ერთმანეთი გვიყვარდეს და ამ სიყვარულში ჩვენ აღვასრულოთ უფლისმიერი სიყვარული. შეგვეწიოს წმინდა მღვდელმთავრის ლოცვა და სიხარულისა და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს მისი ღვაწლი, რომელიც ჩვენთვის უნდა იყოს გასაგრძელებელი ჩვენს ყოველდღიურობაში. მოგმადლოს ყველას სხვაზე მოყვაზე ზრუნვა, მისი შინაგანი სიმტკიცე და რაღაცნაირად სხვისთვის სიხარულის მინიჭების უნარი, რომელიც წმინდა ნიკოლოზს უხვად ჰქონდა. შეგვეწიოს წმინდა ნიკოლოზს.